ლაიბურისტების საწვავზე ფასის შემცირებას ითხოვენ. კახაძაგანი ამ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე კომპანიებს ბენზინზე ფასის დაკლებისკენ მოუწოდა. გარდა ამისა, ლაიბურისტები იმ განკარგულებასაც აპროტესტებენ, რომლის მიხედვითაც სოკარსა და ვისოლს ხელისუფლება ბიუჯეტიდან 150 ლარს შუქნის. იმ შემთხვევაში თუ 150 000 ლარს შუქნის, იმ შემთხვევაში თუ კომპანიები ლაიბურისტების მოთხოვნას არ გაითვალისწინებენ, ისინი პერმანენტული აქციების გამართვას გეგმავენ. დევანდელი ინფორმაცია. თავდაცვის სამინისტრო იღებდა მონაწილეობას და ბენზინის ხარჯვა, ასე რომ დამატებით მიუხედავად იმისა, რომ ბაიდენმა დაგვიბარა, მოუფრთხილდეთ სააკაშვილს, თუ არ დაიწევს საქართველოში რამოდენიმე დღეში ნავთობზე, ბენზინზე ფასები, ლეიბორისტული პარტია პირდება იმ კომპანიებს, რომელსაც აკონტროლებს სააკაშვილის ოჯახი, გაუხსნის პოლიტიკურ ცეცხლს ლეიბორისტული პარტია, მათ ოფისებთან ჩავატარებთ მიტინგებს, აქციებს, არ მივცემთ მოსვენებას იქამდე, სანამ არ დაწევენ ბენზინზე ფასებს.